რამდენია პენსია სხვადასხვა ქვეყანაში? კითხვაზე პასუხის გასაცემად სტატისტას მონაცემებს დავიხმარ, რომლის თანახმადაც OECD-ის ქვეყანებში მოსახლეობის 1/13, რომელთა ასაკით 76 წელს აჭარბებს სიღარიბის ზღვარზეა. ანალიტიკური პლატფორმის ცნობით სიღარიბის ზღვარზე მყოფი პენსიონერების შემოსავალი ჩვეული ოჯახის საშუალო შემოსავლის 9% უტოლდება. პენსიონერების მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა სამხრეთ კორეაში, სადაც 43.4% სიღარიბის ზღვარზეა. მას მოჰყვება ჩინეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. ანგარიშის მიხედვით პროცენტულად ყველაზე ნაკლები ღარიბი პენსიონერი ნიდერლანდებს ჰყავს, სადაც აღნიშნული მაჩვენებელი 3.1%-ია. მას კი 4.1%-იანი მაჩვენებლით საფრანგეთი მოჰყვება. სამაგიეროდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისევე როგორც სხვა არაერთ მაღალშემოსავლიან ქვეყანაში, ხანდაზმულთა პენსია მრავალსაფეხურიანია და ის ინდივიდუალურ დაგროვებით სისტემას ეფუძნება. პენსია შედგება როგორც სახელმწიფოს მიმართ დასაქმებულის მიერ გადახდილი გადასახადისგან, ასევე ინდივიდუალური საპენსიო დანაზოგისგან. ფაქტობრივად პენსიის ოდენობა დამოკიდებულია დასაქმებულის ანაზღაურებასა და ნამუშევარი წლების რაოდენობაზე, ასევე მისი დაგროვებითი საპენსიო პაკეტის მომგებიანობაზე. მდიდარი ხანდაზმულები ცხოვრობენ ასევე კანადაში, სადაც საშუალო ხელფასი $3,400 შეადგენს. აქაც პენსია რამდენიმე საფეხურისგან, სახელმწიფო და ინდივიდუალური დაგროვებითი კომპონენტებისგან შედგება. კანადაში ამდენტების ჯამით მიღებული პენსიის საშუალო ოდენობა თვეში $1,416-ია. ეს საშუალო ხელფასთან შედარებით 2.4-ჯერ ნაკლებია. ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი პენსიონერებისთვის არის ლიხტენშტაინის. აქ საშუალო ხელფასი $5,850 ცდება და პენსია რამდენიმე საფეხურისგან, ასევე სახელმწიფო და ინდივიდუალური დაგროვებითი კომპონენტებისგან შედგება. ლიხტენშტაინში ამ კომპონენტების ჯამით მიღებული პენსიის საშუალო ოდენობა კი თვეში $3,510 უდრის. ლიხტენშტაინის მსგავსად დანიაშიც ძალიან კარგი პირობებია 75 წელს ზემოთ მოქალაქეებისთვის. საშუალო ხელფასი ქვეყანაში $3,835 უდრის. პენსია კი სახელმწიფო და ასევე ინდივიდუალური დაგროვებითი კომპონენტების გათვალისწინებით საშუალო ხელფასზე 1.27-ჯერ ნაკლებია, ანუ $3,000 უტოლდება. გერმანიაში საშუალო ხელფასი თვეში $4,412 უდრის. საპენსიო ასაკს მიღწეული ადამიანები კი სახელმწიფო საპენსიო ფონდისგან და ინდივიდუალურად დაგროვებული პენსიის სახით თვეში საშუალოდ 1263 ევროს იღებენ. რაც შეეხება ფინეთს, აქ ყოველთვიური ხელფასი $4,151 შეადგენს. საპენსიო ასაკს მიღწეული ადამიანები სახელმწიფო საპენსიო სააგენტოსგან და ინდივიდუალურად დაგროვებული პენსიის სახით თვეში $1,791 იღებენ. და ბოლოს ვისაუბროთ იაპონიაზეც, სადაც ხელფასი $2,971. საპენსიო ასაკს მიღწეული ადამიანები კი სახელმწიფოსგან და ასევე აქაც ინდივიდუალურად დაგროვებული პენსიის სახით თვეში საშუალოდ $1,700 იღებენ.